მოგესალმებით. ჯიმიდან იყო როგორც ყოველ ხუთშაბათს ვაკვართ ხოლმე განკითხვის დღესთან დაკავშირებით და თავიდან ვცდილობ თუ ერთგვარი რაღაც ლაითად ხუმრობებით ან სპორტზე ლაპარაკით ან რაღაცით დავიწყოთ და ძალიან ანუ ეხლა არ გავაკეთებთ მაგას და ისე ძალიან რთულია მოკლედ ზია ამაღლობელის ამ ბავშვი ძალიან რთულია ბოლო დღეები რაღაც სხვაზე ფიქრი რაღაცის გაკეთება ძალიან ის არის მოკლედ არ ვიცი როგორ გამოვხატო ეგ ამბავი იმიტომ რომ ძალიან ადვილია რომ შენ თავზე გადმოიტანო რომ მე როგორ განვიცადე როცა მე რა შუაში ვარ საერთოდ მაგამ ბავშვი ან ვინმე არის კოლოსალური უსამართლობა იმის რაც მოხდა და რახან მაინც ყველაფერს ხსნით ხოლმე ზია ამაღლობელი არის ერთ-ერთი საქართველოს წამყვანი ჟურნალისტი ჩვენი კოლეგა ბათუმელებიდან ნეტგაზეთში რომელიც ზოგი ახლოს ვიცნობ ზოგი ისე რა მაგრამ ჟურნალისტები ვინც ამართ ვიცნობთ რა ან ახლოდან ან შორიდან რომელიც დააკავეს იმის გამო რომ პოლიციელმა მას შეურაცხყოფა მიაყენა და მან სილა გაარტყა შემდეგ რამდენი 7 წლამდე პატიმრობით 4-დან 7 წლამდე რის შემდეგაც მან შიმშილობა გამოაცხადა დღეს ახლა ხუთშაბათს 19 დღეა შიმშილობის და ამასთან ისიც დავამატოთ როდესაც დააკავეს არ ვიცი დეფინიცია რა არის წამების ან სულად მოპყრობის თუ რაღაცა მაგრამ ის ადამიანი ვინც მას შეურაცხყოფა მიაყენა და ვინც ვისაც მზიამ სილა გაარტყა შემდეგ მას წყალს უზღუდავდა ტუალეტში გასვლას უშლიდა აფურთხებდა მას და ემუქრებოდა და ასევე ის ადამიანი ვინც ფიგურირებს ამ საქმეში პოლიციელი მანამდე არ ხილებულია ბრალდებულია ყოველ შემთხვევაში ბათუმელებს ჰქონდათ კარგად ვრცელი სტატია იმასთან დაკავშირებით როგორ არაერთი ადამიანი ვინც დაკავებული იყო იხსენებს როგორ სცემა პირადად ამ ტიპმა მას სახელი ვიცი უბრალოდ არ ვამბობ იმიტომ რომ არ არის საჭირო რომ და მას შემდეგ დაიწყო მზია ამაღლობელმა შიმშილობა დღეს არის მე-19 დღე და ყველაზე უფრო აი რაც სისხლს გიდუღებს ხოლმე ადამიანს არის ის რომ ერთი ხედავ სისტემის მხრიდან უსამართლობას და მეორე მხარეს ხედავ ვიღაც ადამიანებს რომლებიც ნული ემპათიით, ნული ადამიანობით, ნული აი ჩმორობით სავსე რაღაცა ესე რომ გაერთხმებიეს და ამბობენ რომ ის რომელი მზია პოლიციას რო დაარტყა ცოტათი ღირსია ისეთ რაღაცებს ამბობენ რომ აი რომ ფიქრობ რომ რამე არა გაგშიგნით ანუ აი რაზე ლაპარაკობს საერთოდ როგორ არა გრცხვენია მაგრამ აღარ არის ეგ საკითხი სირცხვილი აი მთელი სერიოზულობით გამიჩნდა ეს ისა განცდა რომ აი ისეთ რაღაცებს წერენ ისეთ რაღაცებს ვკითხულობ რომ აი ის ყადაღებული რომ აი ქართველობას გვართმევენ რითიც მოვიდა ხო ეს ქართული ოცნება რო ქონდა საარჩევნო დევიზები და ის რომ აი ქართველობა უნდა დავიბრუნოთ და ქართველობას ვერ წაგვართმევთ აი მამაკაცები მოდი ასე ვიტყვით მე ბევრი კომენტარი შემხვდა კაცების ვიდეოც ტექსტიც და ასე შემდეგ ხო აი თუ კი ქართველი კაცი ტრადიციული რა ვიცი როგორ რა კლიშეებიც უნდა ავიღოთ ხო არ უნდა იქცეოდეს ხო არ უნდა ამბობდეს არა რამეს აი ზუსტად იმას ამბობენ ანუ რისიც ეშინოდათ ქართველობას საგვართმევენ ქართველობას დავკარგავთ და დაკარგეს ხო აი ესეთ რაღაცას რო წერ ადამიანზე ქალზე ახლა რა არის იცი თავს თუ არ იტყუებ ხო იმდენად თეთრი ძაფებით არის ნაკერი ეს საქმე აი ხო აქ ყველაფერს აი ბევრი კომპონენტი ბევრი განზომილება ერთს ვერ იპოვი ხო ახლა რაც მზია ამაღლობელის თავზე ხდება ერთს ვერ იპოვი ისეც რაც ამართლებს აი დავიწყოთ იმით რომ რაღაცა მოხდა კანონთან რაღაც წინააღმდეგობა არის, იმიტომ რომ პოლიციის უფროს სილას არ აწნავენ, ხო, პოლიციის უფროსისათვის სილის გაწვნა არ არის ორდინარული შემთხვევა და რაღაც რეაქცია შეიძლება კონდეს სახელმწიფოს და ალბათ უნდა კონდეს, მაგრამ რა მუხლითაც არის დაჭერილი, სრულიად წარმოუდგენელი ამბავი არის. რომ თან ეს პოლიციელიც ახალგაზრდა კაცი არის, ჯანღონი ცავსე ყველას თვალწინ ხდება ეს კი გასაგებია რა ვიდეოც გავცილდა იქ ხმა არ არის და мотиваციას ვერ ვიგებთ რა მოხდა ესე ამ ვიდეოდან მაგრამ მოძრაობაზე ჩანს ამ სილის გაწვნის შენ თქვი რომ სილა გაარტყა ხო მაგრამ აი გაწვნა რასაც ქვია ხო გაწვნა რა არის რომ სწრაფი არა დიდი ამპლიტუდით მოქნეული ისა ხო ანუ არ არის ეს ძლიერი დარტყმა ასე ვთქვათ ხო ეს უფრო არის სიმბოლური ქმედება ხო
ეს პოლიციის უფროსი, რომელიც უნდა ასხივებდეს ამ იმას, ხო, სამართლიანობის და სიძლიერის იმას, აი რაღაც ტკივილი განიცადა და რაღაცა ესეთი ყალბი თითიდან გამოწოვილი ის არგუმენტები და გაგიჩნდება ბუნებრივად, რომ აი შინაგან ორგანოებზეც ხო რამე არა აქვს, აი ჩაქცევები ან რაღაცა. ხო, აი ეს დასამძიმებლად საქმეები ჯიმი, რომელ კაცობაზე მე უნდა ვილაპარაკო ან რაღაცაზე, არა ვარ მაგისი ეტალონი და არავის არაფერს არ ვასწავლი, მაგრამ რო წარმოვიდგინო, ამის თქმა, რომ ქალს მოეჩვენა რომ შეურაცხყოფა მივაყენე, არც კი მივაყენე შეურაცხყოფა და გამაწნა სილა და მეტკინა და პოლიციაში წავედი ამის მერე და დავასმინე ვინ დამელაპარაკება გარშემო ლიბერალები თავად გარშემო არა მაგ გაგება ან რაღაცა ისა, მაგრამ რამე შეჯდება ეგა? ხო, ეს ყველაფერი იმისთვის აი რამე შეჯდება, რამე ჩვენ კულტურაში ან კიდე სხვის კულტურაში, ვის გაგებაში მოსულა ეგა? ხო, და ადამიანს, რომელიც მთელი თავისი ცხოვრება, ხო, ამ სამართლიანობის, მართლმსაჯულების მხარეს არის და ამას ემსახურება თავისი აი პროფესიით, სამოქალაქო პოზიციით, ხო, უკერავენ საქმეს, რომ საზოგადოებისგან უნდა მოხდეს მისი 4-7 წლით იზოლირება, აი კანცელარიული ენით რო ვილაპარაკოთ, საზოგადოებიდან ამოღება. იმიტომ რომ არა, თან მანდი ჩანს რატომაც, რა აი ხო ისჯები და ნიშნის მოგებით ჯერ ხელისუფლების წარმოადგენება მე რომ არა ის თვითონ რო ამბობდა რომ სისხლით ჩაქსვამა რომ აშკარად ჩანდა რომ თავისი პირადი შურის ძიება იყო და არა კანონი მანდ არაფერ შუაში არ არის აქედან ხელისუფლების ისინი წარმომადგენლები ამბობენ რომ მოინანია აღიარა თავის დანაშაული რა დანაშაული ჩაიდინა არ ჩაუდენია დანაშაული ერთი და პლუს ამას მე კიდე იმას ვიშვება რომ არ არიან ვიღაცები არ არიან ხელისუფლების წარმომადგენლები პოზიცია აქვთ ისეთი რომ ჩვენ ან ვიცი რა გაწონასწორებული ხალხი ვართ აქ გვესმის იქით გვესმის და მე ხა პოლიციელზე თავდასხმა შეიძლება არ იყო ლამაზი მაგრამ მაინც ამ შემთხვევაში შეიძლება აი რაღაცა იმითი რა პოლიციელზე თავდასხმა ბოლოს 3 თვის განმავლობაში ტელევიზორი ჩაგირთავთ თუ როგორ არის მიმირო არის რას აკეთებენ პოლიციელები ჩვენ თვალწინ, არ ვიცი, სპეცრაზმია პოლიციელია თუ რანაირი ძალოვანი წარმომადგენელია, რომლებიც ციხლებით დგებიან თავზე ხალიან კაციან ბავშვიან დედაბუდიანად სულ ყველას. ჟურნალისტებსაც. მათ შორის ჟურნალისტებსაც და ამ ყველაფრის ფონზე რომ ესეთ რომ ერთადერთი რისი დაცვა თურმე გასაგებია არის რაღაც მუნდირს სისხლით თხრიან თვითონ როდესაც კბილებში ურტყამენ ტიპებს და სახეში აფურთხებენ და არ ვიცი კიდე რა ქვია ამას და განსაკუთრებით მზიასთან დაკავშირებით, რომელიც პრინციპული, ეთიკური, მორალური ადამიანია, კარგი პროფესიონალი და დიდი ხნის განმავლობაში რო ამას ამტკიცებს. აი, განსაკუთრებით მაგაზე ვარდებიან ხოლმე, იმიტომ რომ თვითონ არიან ადამიანები, რომლებიც არ ესმით, რომ ვიღაცას შეიძლება კონდეს და რომლითაც ეს არის რაღაცნაირი ფიზიკური ნაკლი თუ აი რაღაცა გონიათ, რომ გონჯი სწორი სიტყვა რომ აი ამას ნახე ის გულისთვის რაშვები წადი რა დაჯეკი სახში შოკოლადები ჭამე და ხმა არა მოიღო და ესე თქვი რომ მე იმას ზოგადად კანონის დაცვას არ ვიცი რაღაცა ბოდავს არ ვიცი მაგრამ თან პლუს ამას ადამიანი შიმშილობს ამდენი ხანია მე-19 დღეს რომელიც ძალიან საშიშია შიმშილობაზე მე ვილაპარაკო ჯერ აქ აი შერასაც ამბობ ხო აი თვალში საცემი არის შერჩევითი სამართლის ამბავი თორე უყურე არ გვასმენინებენ ხმაგათიშვილი ვიდეო გავრცელდა ხო და თუ გახსოვს შენ იყო ესეთი ხელისუფლება ახალი შეცვლილი რომ იყო ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების ანუ მომხრეების მიმართ ხდებოდა საშინელი ძალადობა აი დახვედრები თავს უტეხავდნენ და დღევანდელი საკონსტიტუციო სასამართლოს ერთ-ერთი მოსამართლის კომენტარი მორიგი თავის გატეხვაზე დასისხლიანებაზე რომ ჩვენ ხო არ ვიცით იქნებ დედაშიაგინა ხო ანუ თუ დედაშიაგინა შეუძლია ვიღაცამ თავპირი დაამტრიოს და ეს შერჩეს და არ იყოს არანაირად არ ჩაითვალოს სისხლის სამართლის დანაშაულად აქ ხმა რატო აქ ამ ვიდეოს გათიშული სავარაუდოდ ადგილი ქონდა აი მძიმე ამ სიტყვიერ შეურაცხყოფას მანამდე სხვა ტიპის შეურაცხყოფას, მაგრამ იმ მომენტში ქონდა ასეთ სიტყვიერ შეურაცხყოფას, ხო? ეს იმას როგორ ხდება? კიდევ ერთხელ იმას, რომ ის ხალხი, ვინც აი ხმას იმაშებე, ანუ ემხორობით, რომ ხალი რა მნიშვნელობა, ხალი კაცი დგას და ვიღაცა დედას რო შეგაგინებს, ხელი არ უნდა სილა არ უნდა გააწნა, იმიტომ რომ პოლიციელია და ხო და ასევე ხო აი რაღაცნაირად ხო შეიძლება უამრავი დანაშაული არის ჩადენილი ამ აქციების დროს აქციების შემდეგ აქციებს შორის პოლიციელების მიერ
არა იდენტიფიცირებადის იმით ნიღბებით, მაგრამ რადგანაც პოლიცია თვითონ დადის ამ ნიღბებით და არ იკეთებს ამ ნომრებს იმისთვის რომ ამოვიცნოთ, მოდი ასე ჩავთვალოთ, რომ ყველა ვისაც ნიღაბი უკეთია და ძალადობს მომიტინგეებზე ან ჟურნალისტებზე, არის ამ ხელისუფლების წარმომადგენელი, ან სამართალდამცავი, ან რავი თვითონ ხელისუფლება. ახლა რატო ვთქვა, რომ ვიღაცა მოქალაქე არის ჩვეულებრივი და თავის ინიციატივით გამოსული, როდესაც ოფიციალური წარმომადგენლები იკეთებენ ამ ნიღბებს, რომ ვერ ამოვიცნოთ. აი ჟურნალისტებზე ძალადობა, ხო? აი TV პირველი ჟურნალისტებზე საშინელი, რომელიც ყველა პირდაპირ ეთერში იხილა. რა გაუკეთეს? რატომ არავინ არის დასჯილი? გურამ როგავას ამბავი, ბევრად უფრო იოლია გამოსაძიებელი, ხო? აქ საერთოდ წარმოიდგინე, არც ის არის სისხლის სამართლის საქმე, არც სისხლით ჯიან, როგორც იმ პოლიციელმა თქვა და არც არასისხლით, ხო? არანაირად არ ჯიან. დღეს ჯიან, დღეს იმას გადასცეს. დღეს აი დღეს დამრბევებს და კი ბატონო თავში ჩამრტყმელებს ღირსების კი ღირსების ორდენები რომელიც ბევრს გაახსენდა წინა ხელისუფლებამ როდესაც მსგავსი რაღაცა გააკეთა და მე გამახსენდა შენ რომ ამბობდი რომ იქნებ დედაში აგინას ამბავზე გირგლიანის მკვლელობის დროს როდესაც ეხა იყო წლისთავი 2 დღის წინ რომელზეც 3 დღის წინ რომელზეც მაშინ აი პირველად მაგას ტაქსისტმა მითხრა რომ რაღაცა ეხა კიო არა მაგრამ დედაში აგინაო და იმათაც რა ეკნათო და აი პირველად და უკანასკნელ ტაქსის ვეჩხუბე, იმიტომ რომ მეთქი რას ლაპარაკობ საერთოდ და რას ვიფიქრებდი. ის ხალხი, რომელსაც ვითომ თავის დროზე მაღაზე გული შეტკივოდა, თუმცა უმეტესობას მაშინაც არ ამოუღია ხმა, ეხა ვინც არიან ოცნების მხარეს. ეხა იგივეს ამბობენ, ოღონდ ეხა თუ შეაგინა, აბა რა უნდა ეკნათ. კი, სხვათა შორის ახლა ის რო იყო ეს წლისთავი იყო და ის მემორი ამოყარა ის ჩვენი მასალები მაშინ აი მახსოვს ხო გეუბნები ის ჯერ გაურემენტებელი აღა ჩაფხავებული შენობა იყო ის სასამართლო მოსამართლე ჩემია იყო ეს პირველი ინსტანციის მოსამართლე დავდიოდით რეპორტაჟებს ვაკეთებდით და აი ახლა რო ამბობენ რომ აი უსამართლობა რო ხდებოდა წინა ხელისუფლებაზე მაშინ სად იყავით და რას წერდით აი დაგუგლონ ჩვენ საიტზე იმ მომენტში, როდესაც ესე იგი სასამართლოში განიხილებოდა, მე ყოველ წელს, ხო, 28 იანვარს, ხო, რას წერდა რადიო თავისუფლება, როგორ წერდა, აი მას ცნობილი იმის არ იყოს გადაცემის ეს გირჩი ჯაფარიძე რო იყო მისული გრეჩიხასთან და რაღაცაზე რო წაკამათდნენ და იმან რო თქვა დავიგინო და ამან რო უთხრა დავგუგლო, ხო, აი, როცა იტყვის ვინმე რომ აი ჟურნალისტები სად იყვნენ და სიმართლეს ვერ წერდნენ, გინდათ დაუგინეთ და გინდათ დაუგუგლეთ და აი ნახავენ რას წერდა რადიო თავისუფლება და როგორ აშუქებდა და აი ახლა ვინც არიან ოცნების ისევ წარმომადგენლები და ოცნების გამправებლები ერთ-ერთი იყო აი დაჩი ცაგურიად შემხვდა რომ ჩემი რესპონდენტი რომელსაც ვწერდი მაშინ უფრო აქტიური იყო და აი ძინა რეჟიმს ებრძოდა ხო მაგრამ ახლა რო ეს რეჟიმი იმ რეჟიმს ემსგავსება და ახლა რო აპრავებ ეს არის ნონსენსი და წარმოუდგენელი თორე იცი რა მოდი შემოგვიყვნა დაჩი ცაგურიად თავის დროზე წინა ხელისუფლების დროს აქტივისტი იყო ცემეს ნაცემი მიიყვანეს სასამართლო დარბაზში და მე მოსამართლემ სისხლიანს უთხრა რომ შენ პოლიციელს დაესხი თავსო. სად არის ხა ის მოსამართლემ? ხო, იმას არ აწუხებს ის რომ ის მოსამართლე ხა სხვას უშვება მაგას და არის უვადოდ გამწესებული იქა. და როდესაც ზუსტად იგივე შემთხვევები ხდება რომელიც შეიძლება უხურო რომ გაბუშტული ტიპი ნაცემი მიდის და აჯარიმებენ რომ შე რაღაცა გააკეთე ადმინისტრაციული წინააღმდეგობა გაუწია რითი გაუწია წინააღმდეგობა რომ კარგად თავი არ გაუტყდა მაგრამ არა ეხა უფრო ეს არის მაგით ვამბობ რომ პრინციპები მზია სადაც იყო 10 წლის წინ ეხლა არის იქ. ხო, ჩვენც ესე ვართ მეთქი, ამის გამო და წინ არის ხალხი, რომლებიც 10 წლის წინ ერთს ამბობდნენ, შაშან სხვას ამბობდნენ, ორი კვირის წინ სხვას იტყვიან და ზეგრო ეტყვიან ზუსტად იმის საპირისპიროს იტყვიან, რასაც ეხლა ამბობდნენ და არ მოწონთ ეხლა. ხო, ამის გამო და ეს დაჩი რაზე გამახსენდა ცაგურია, რომ ჩემი რესპონდენტი იყო მეთქი, ჩემს რეპორტაჟში ვნახე მისი კომენტარი, ხო? ასე იყო მე შავარამიშვილიც რო იყო დაჭერილი, მგონი ციხეშიც ურეკავდით და იქიდანაც კომენტარებს ვიწერდით და არანაირი პრობლემა არ იყო. ახლა რო ამას ცდილობენ რომ აგენტის იარლიყი მოგვაკერონ, ხო? ხო, არანაირად, არ გამოდის არანაირად, ხო. ხო, მოკლედ აი ეს მზია ამაღლობელის თავს ხდება ეს ამბავი და ზოგადად მე და ამბობდა შიმშილობაზე რომ თქვა რომ ეხლა ბევრი ვინმე შიმშილობს თუ რაღაცა, იმიტომ რომ ჩვენ გავიკეთებდი ამაზე ვილაპარაკი არის უამრავი შემთხვევა, როდესაც
ვიღაცები შიმშილობენ და თავიდანვე გასაგებია რომ ეს არის რაღაცნაირი პერფორმანსი. რომ ორი დღე იქნება და მერე დაიშლებიან, რომ თქვა სტუდენტები შიმშილობენ, რომ გადადგას GPI-ის რექტორი, რომ ფიქრობ რომ გეხოცები ჭამე დროზე რაღაც სხვანაირად გააპროტესტე, ეგ არ არის სამაგისო. ან უამრავი პოლიტიკოსი, რომელიც შიმშილობს და შემდეგ რო დაიღლება და უკვე საფრთხე შეექმნება ჯანმრთელობას, მორჩებიან. ბოლო დროს რაც მე მახსენდება, ერთადერთი ეგეთი შემთხვევა იყო, როდესაც ყველა შეწუხდა, რომ ეს ახლა თავს რაღაცას მართლა დაუშავებს ელენე ხოშტარიაზე, რომელიც მაშინ პარალელურად სააკაშვილიც შიმშილობდა, ხო? ხო, იმის ფონზე იყო ეგ ამ. მაგრამ აქ განსაკუთრებული ის გამოიჩინეს თვითონ, იმიტომ რომ მე მგონი ჩანდა, რომ ეს არ იყო უბრალოდ საღამოობით აი უყურე ჭამდა. მზია არის 19 დღეს შიმშილობის და ვიცი ჩვენ ამ ხელისუფლების ამბავი რომ პირში რო ის ჩაედო ნამცეცი პლაკატებს დაბეჭდავდნენ და გაჩვენებდნენ. არ არის 19 დღე შიმშილობა ჩვეულებრივი ამბავი ადამიანის რომელიც მთელი ცხოვრება ემსახურებოდა ჟურნალისტიკას, ამას აკეთებდა ძალიან კარგად და შემდეგ ერთი დღის განმავლობაში აი წიგნებში რო არ ბიბლიური უსამართლობა რო დაგატყდება თავზე, ცოტა რო არ დაიჯერებ ისეთი ბოროტი ხალ დიკენსში რო ვიღაცა რქებიანი ტიპია რო ფიქრობ რომ ესეთი როგორ არსებობს და ბავშვებს რო ჩაგრავს და უყურებ რომ ეგ ტიპები არიან, უბრალოდ რაღაცა გაპარსული ახალგაზრდა არის, რომელსაც რო შეხედავ თითქოს რავი ნორმალურ ადამიანს უნდა გავდეს და თავის აი სიშხლით ჩაქსვა აგინებს ქალებს და შემდეგ აი ნახე თუ არ გაგისწორდა ეს ხელი მომხვდა. ხელის მეტი რა მოხვდა გარშემო ხალხს 1000-ობით ადამიანი, 100-ობით ადამიანი ნაცემი დადის პოლიციის მიერ. მაგრამ ვინც მაგისთვის ვისაც მისაღებია რომ ოღონდ პოლიციელ სილა არ მოხვდეს და ამათი ყველა გაწყვეტილან, თან ახლა მარტო მზიაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ მარტო მზია ჯერ მარტო ის არ შიმშილობს. მეოსეთ მარტო ის არ არის უსამართლოდ დაჭერილი. იმასაც არ არის ახლობლობელი ხა უკმელო უფრო ახლობელია ჩემი, მაგრამ მაგაზე ხო არ არის აი რომ უყურებ ადამიანის ბრძოლას, რომელიც მარტო რაღაცა დადგა თასავით, რა ვიცი როგორ იქნება სწორი ისა და აი რო ხედავ რომ გარშემო ტურები დარბიან და ჩვენ ხედავთ რაღაცა შეგრძნილი კი. აი სისტემური დანაშაული ხო? ხო არის დანაშაული, მაგრამ არის სისტემური დანაშაული. აი მე მგონი გამოდგება, აი დრო რო გავა და მე მაგალითები იქნება მოსაყვანი და სასამართლო უფრო სხვანაირი იქნება, უფრო წესიერი იქნება და აზრი ექნება სასამართლოში ჩივლის და რაღაცას ხო? აი სისტემური დანაშაულის ნიშნები თუ რამე დანაშაულს აქვს ხო? აი იმ შემთხვევასთან გვაქვს ახლა ზუსტად საქმე. აი ეს მეორე ინსტანციის სასამართლო სადაც გაასაჩვრის და საერთოდ არც მიიღო განსახილველად. ხო? განა რა ესეთი ის იყო უმციკლოდ ატარებული ისეთი რომ ეჭვის შეტანა არ შეიძლებოდა ან რაღაც ფილტრების გამოყენება იქნებ რაღაც შეეშალა იმ პირველ ინსტანციის სასამართლოს და ნახოთ რა განა ესეთი რა არის აქ საჩქარო და აი რატომ შეიძლება უარი ეთქვას ხო რისთვის არის ეს მეორე ინსტანციის სასამართლო რაღაც იქნებ პირველ რაღაც ხარვეზი დაუშვა და გამოსორდეს როგორც საჭიროების შემთხვევაში, როდესაც სისტემამ ჩათვალა ამის საჭიროება, აი ეს ბიულეტენების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით რო იყო, თეთრი წყარო სასამართლო გადაწყვეტილება რომ მიიღო, როგორ ოპერატიულად შეეკრიბა მეორე ინსტანცია და განიხილეს და ისევ ჩაატაროს ექსპერიმენტზე, ექსპერიმენტი ჩაატარეს და ის ექსპერიმენტი არ გამოვიდა და უხერხულობის გამო ბევრი იცინეს თვითონაც და შეცვალეს მერე, ხო? აი მეორე ინსტანციის სასამართლოს განს ფორმალურად მაინც მიიღო, ხო? არა, არ გააკეთეს და მერე კიდე, ხო? აი ეს შიმშილიც როა, შიმშილობაა გამოცხადებული. შენ და მე შეიძლება იმის გამო რომ არა გვაქვს, არ მიგვიწვდება ხელი პირველ წყაროზე, შეიძლება ვიმკითხავთ, რამდენად მძიმე მდგომარეობა აქვს, ჯანმრთელობა როგორია, მართლა შიმშილო, აი ვიღაცამ შეიძლება თქვას, რა ვიცი, იქნება არ შიმშილობს. თვითონ ხო ზუსტად იციან. შენ თქმის არ იყოს, რამე რო ხარვეზიანი იყოს ეს პროცესი და რამე ასე ვთქვათ, მოსაჭიდი ქონდეთ, ხო უცბად ვინ დაასწრებდა ამ პროპაგანდისტულ მედიას, ხო? კი ბატონო, ხო, აი ყურე, ეს სისტემა რო ჯანსაღი იყოს, ჟურნალისტი, ქალი, ციხეში, მოშიმშილე არის საშინელი დისკომფორტი. აქედან გამოსავალს უნდა ეძებდეს თვითონ. ის კი არა როგორ დაამძიმოს, ხო? იმდენად სიმბოლურია, იმდენად აი ესეთი ერთმნიშვნელოვანი მესიჯია საზოგადოებისთვის, საერთაშორისო თანამეგობრობისთვის. ჟურნალისტი, ქალი, რომელიც ციხეში ზის შიმშილობს, მისი დაპატიმრობის მომენტი, მისი ასე ვთქვათ, მუხლის შეფარდების მომენტი იმდენად საეჭვოა და იმდენად მყიფია, ხო, რომ თვითონ უნდა ცდილობდეს რაღაცა თანან, აი ესე გვეუბნებია, რომ ამის გამო ესე ვაკეთებთ და კი. კი. ახლა როგორი რაღაცა არის, იცი, ამ რო გადავხედავთ ამ შიმშილობის ისტორიებს და რაღაცეებს, ხო?
ძალიან ინდივიდუალური ამბავი არის. როდესაც კვირებზია უკვე ლაპარაკი, ხო ყველაფერი შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ ყველას აქვს სხვადასხვანაირი ორგანიზმი, სხვადასხვანაირი ჯანმრთელობა, ვის რა უმტყუნებს, კაცს მარიცის. შიმშილობით ხო ძალიან ცოტა არის რომ აი დისტროფია, ნუ არის შემთხვევები რომ დისტროფიით კვდებიან, რომ აი 20 კილომდე ჩამოვიდა და რაღაცა, მაგრამ თუ ქრონიკული დაავადებები აქვს, თუ გულის რაღაც ჰიპერტონი, რაღაც თირკმელების ხო შეიძლება არ მივიდეს ორგანიზმის ბოლომდე გამოფიტვამდე, შეიძლება ორგანოებმა უმტყუნოს. ანუ ესე ძალიან ხელყინულზე დადი. ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ ეხა ზუსტად ის ვადაა, როცა იწყება ეს ვიცით რა რომ ეგრე არის და რაღაც მაგაზე ლაპარაკიც არ არის. მაგრამ არის შეუქცევადი პროცესები, რომელიც შეიძლება დაიწყოს და ზეგრო ჭამა დაიწყოს იმერის მორჩა რა ის შიმშილი საშინელი. ხო და აი ასეთი ბუკეტი რო გაქვს ცუდი საქმის, აი ცუდი შეკერილი საქმის და ძალიან ბევრი სიმბოლოები დახუნძლულის და მაინც ამაზე მიდიხარ, ხო? აი ეს ახლა როგორ თქვა, ეს ახლა თავზე ხელაღებულობის ნიშანი ხელისუფლების, რომ სულ ერთია რას იფიქრებს. ანუ აი პარციელს ხელი ისეთი უჭირავთ, აი რის გამოც ეხა აღარაფერ შუაში აღარ არის წინა ხელისუფლება, მაგრამ რის გამოც იმათ ქონდათ რომ აი ესე იქნება და იმიტომ რომ ჩვენ აი ეს რაც კაი ხნის განმავლობაში ქართულ ოცნებას არ ქონია ხოლმე ყოველ შემთხვევაში არ აჩვენებდნენ აი ამ იმას როგორც ეხლა აქვს რომ ღელი მოხდა პოლიციელს უკეთ უმოკვდეს რაღაცა აბა კარგია ეგ მოგწონს და აი რა დაგემართათ რა გადაკეთებიათ დღემდე მოყვება ყველანი ციხეში ნულოვანი ტოლერანტობა ხო დღემდე ის მოყვება იმ წინა ხელისუფლებას იმას ეხლა ნინო წილოსანი ესე წერს რომ აი რაღაცა თავისუფლებს ზაიგ რომელი პოლიციელს რო დაარტყა როდის შესულა კონფლიქტში პოლიციელთან თვითონ ან გინდა ადრე და გინდა მერე ახლა უკვე ამავე ხელისუფლების პირობებში პოლიციელისთვის უფრო მძიმე შეურაცხყოფებიც მიუყენებიათ აი ეს იზორიაზმის ამბავი ხო ძალიან გახმაურებული პატრულს რო ყავს გაჩერებული და რავი ხო პოლიციელს ეგრე არ უნდა ეპყრობოს და ამ დროს თვითონ გაამართლა სისტემა ეს იზორიაზმა და ის პოლიციელები ბოლოს როგორც აღმოჩნდა გაუშვეს სისტემიდან საერთოდ ჩემი თვალით მაქვს უნდა ნახე მომელაური ამბობდა რომ ისა ჩვენ ხო არ ვიცით მანამ რა იყო ის კაცი როგორ გამწარდა ახლა ხო იცავენ ამ იმას ბათუმის პოლიციის უფროსის ტყავს და იქ პირიქით ანუ თუ შენ ამ სისტემის ნაწილი ხარ და თან ის მაღალი დონის ტიპი ხარ ხო დაბალ დონეზე შეგიძლია ნებისმიერი გატისყოს არა მარტო დაბალ დონეზე მე მაქვს ჩემი თვალით ნანახი 6 ივლისს ან 5 ივლისის ამბები რომ მოხდა მეორე დღეს იყო აქცია პარლამენტის წინ გასაშუქებლად ვიყავი და თუ არ გახსოვთ გახსენებთ აქეთ არის ეს რაც 5 ივლისის გამოპროტესტებელი ხალხი შუაში და იქიდან არიან ალტმემარჯვენეები თუ რა ვიცი რაც ქვია ეს ხალხი რომლებსაც ცდილობენ რომ პოლიცია კორდონი გაარღვიონ თუ მოვიდნენ და აქეთ იქით შეხლა შემოხლა აი ესე უყურებდი როგორ შეასხა უკიდან ტიპმა ცრემსადენი გაზი თვალებში პოლიციელს რომელიც გამოვიდა და ეს გაცილებით მეტი დისკომფორტი მიიღო იქ და ის ტიპიც ვინც შეასხა არ იყო რაღაც მინისტრის ძმა თუ რა ვიცი მე ვიღაცა არც უფიქარიათ იმიტომ რომ არ იყო მან კურთხევა არ იყო დავალება არ იყო რომ მაშინ ვინც პოლიციელზე ხელს აღმართავდა იმას იზამდა იგივე 5 ივლისის დროს ახლა ხელი არ მოხვედრია და პოლიციაზე არ გაუწევიათ მაგრამ არც ის არ იყო რომ მუნდირს პატივის წეს და გვერდზე ვიღაც ტიპი რო იყო ჩამოყავდათ და ესენი გაჩერებულები იყვნენ კი აი წინა გადაცემაშიც თქვით რომ ესე იგი ყველაფერი მეგობრებს ყველაფერი ან ჩვენიანებს ყველაფერი და კანონები ჩვენს მოწინააღმდეგეებს ეგრეა პოლიციის მუნდირიც და ჩინოვნიკის მუნდირიც და ყველაფერი ბოდიში და ფეხებზე კიდიათ თუ სისტემის ინტერესებში არის ეს ამბავი ნიღბების ამბავი საიდან მოიტანეს გახსოვს მაკაროცემეს ჩიხლაძე მაშინ თქვენს რომ ნიღბებიანი ტიპები რატო დადიან მოაქო და იმათ თქვენს რომ მამუკამდინარაძემ თქვა ხო მართალია ეგ უნდა აღკვეთოთო და აღკვეთეს რომ ვიღაც ტიპს ვისაც ჩანთაში ნიღაბს უპოვიან აღარ ჭირდება დამტკიცება რომ გაკეთებული ქონდა ოდესმე იქნება გააკეთებინა იქნება ისე იმას აჯარიმებენ ჯერ ერთი იტაცებენ მანქანაში ტენიან აჯარიმებენ და ვინც დარბოდა ნიღბებით იმათ არაფერი და ასევე ვინც ნიღბების გარეშე ბიტებით დარბოდა დოლიძეზე პოლიციის დავალებით ძველი ბიჭები იმათაც აბსოლუტურად არაფერი. არა ეს ნიღბების ამბავი არის აი იმდენად წარმოუდგენელი ამბავი რომ აი ხო გეუბნები და იმდენად ცხადი ამბავი რომ ამაზე ლაპარაკიც არ ღირს მაგრამ აი რანაირად შეიძლება იყოს ნიღაბს რატო იკეთებს პოლიციელი ნიღაბს იკეთებს პოლიციელი, როდესაც აი წარმოუდგენელ რაღაც რთული დამნაშავეს აკავებს, ან ორგანიზებულ დანაშაულს ებრძვის, სადაც სიტყვაზე მაფიამ ან რაღაც ბანდამ, ამ კრიმინალურმა სამყარომ შეიძლება შური იძიოს ამ პოლიციელზე, მისი ოჯახის წევრზე და ასე შემდეგ. რა ვიცი, აბა სტუდენტებს რო არბებ, რა დგინდა ნიღაბი?
აი ქუჩაში მეტროში რო შედიხარ, იქ რადგინდა ნიღაბი. ჩვეულებრივ მოქალაქეს დაუშვათ თვლი რომ კანონი დაარღვია და აკავებ, ხო, რადგინდა ნიღაბი. აი ვიღაც პორტფელიანი რო დააკავეს მაშინ მეტროში, ძალიან კომიკური სიტუაცია რო იყო, რომ დაღმავალ ესკალატორზე რო გაეკიდნენ და დაიჭირეს და უკან რო ამოყავდათ და ამორბოდნენ და რო არ თავდება ეს კიბები და მე ქვემოთ რო გაყვნენ. აი მოქალაქის დაკავებას სიტყვაზე, ან მისი მსგავსი მოქალაქეების დაკავებას, რა თუნდა ნიღაბი? აი მესმის რომ აი მაფიას რაღაც იმა კოზანოსტრა რაღაც იქ სიტყვაზე გამბინოს კლანი რაღაცა რომელმაც შეიძლება იძიო შური შენზე შენი ოჯახის წევრზე ნათესავზე ვიღაცაზე მაგრამ აი ჩვეულებრივ სტუდენტებს რო არბევ ან სტუდენტებს რომ აკავებ ან რაღაც სიტყვაზე საზოგადოებრივ ტრანსპორტში შედიხარ ეს ნიღაბი რადგინდა ან სიტყვაზე მოსული არიან რაღაც პარტიის აქტივისტები, სამოქალაქო აქტივისტები და არიან რომელიღაც სახელმწიფო შენობასთან მისული. აი მაგალითად ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოს და იქ ხდებიან ნიღბიანები და ნინძები და ის რა რის გამო? აი მესმის სპეციალური დაცვის საშუალებები, ხო, საიდენტიფიკაციო ნომერი უნდა კონდეს, მაგრამ აი ეს კასკის და ეს გასაგებია რომ რაღაც სპეციალური საშუალებები როცა საჭიროა, როდესაც დიდი ის არის და შეხლა შემოხლა ან პოლიციურ ოპერაციას ატარებ, რასაც ქვია დარბევა თუ დაშლა თუ რაღაცა, აი ჩვეულებრივ სიტუაციაში რომ დადიან ამით ბალაკლავას რო ეძახიან, რატოა ეს ნორმალური? აი რატოა ეს ნორმალური? ეს რო დააკანონეს, ანუ ჩამოიცვი თავზე და სრულიად თავზე ხელაღებული მიუშვი შელივ ნებები, აქვეცნობიერი და რაც გინდა აკეთე. რა არის რა უბედურება? ამის ნორმალიზება მოხდა. ანუ ჩვეულებრივ სიტუაციაში დგას პოლიციელი და აქვს თავზე ეს ჩამოცმული და დისკომფორტი არა აქვს. ხო უნდა ამაყობდე შენი საქმით, რომ აი საზოგადოებრივ წესრიგს იცავ. ეს რა იქნება, რომ მე იქ შეიძლება ვიღაცა დაგიძახოს ან რაღაც ისეთი ეპიტეტი. მარტო მაგიტო, რომ მე დისკომფორტი არ შეექმნას. აი ეს არის. ან მე სიტყვაზე რო გამოიცვლება, ბარსაჯულება უფრო ობიექტური რო იქნება, სხვა სისტემა იქნება, სხვა ხელ, მე პასუხი არ მოგთხოვონ? ხო, მაგრამ თუ კანონს არ არღვევ, მაგრამ სინამდვილეში ეს ნიღაბი არის იმის სიმბოლო, რომ თვითონ არღვევს კანონს. არანაირ უპირატესობას არ გძნობს, რომ ის მართალია. სხვა წინააღმდეგ შემთხვევაში, რა ვიცი, აბა რატო უნდა გქონდეს ამის სურვილი, რომ მე რო ვინმე მითხრას ახლა რომ ჯიმი სახლიდან გამოსვლისას ეგ ჩამოიცვი და მთელი დღე ამით იარეო, ხო არ მომეწონება და ვიტყვი რომ არ გავაკეთებ ამას. არა, ხო. გიმფი ხო არა ხარ თუ რა ქვია იმაში რო არის. Pulp Fiction-ში ჩამოცმული ის რო აქვს. მე მაინც აი ეს შემადარია. არა, ის ხო არა ხარ რომ მაგითია რომ მეთქი, ანუ. ხო. მე მაინც აი კიდევ იქ უბრუნდები რომ არის ხალხი ვინც ამას ჩადის, იმიტომ რომ ან ძალაუფლებას იმყარებს, ან რაღაცა ფულად ინტერესი აქვს, ან რაღაცა არის გარშემო ხალხი, ვინც არის ვიზანაც მილაპარაკია ზოგი რომლებიც ამას ამართლებენ, რომ რითი იცი რომ იწყებ რომ აი რატო ხო არ რუსები ხო არ გიყვარს, ხო არა ხარ პრუსი, არა აბა ეს ესე რო ხდება და შეიძლება აბა გვარამია გინდა თუ რა გვარამია ნახე, ანუ ვიდეოებს უყურე, ძირითადი პასუხი არის ხოლმე ეს არ არის. აბა გვარამია რა აბა გვარამია რა შუაშია ბზი ამაღლებელთან ან რა შუაშია ძირს დაგდებულ და თავგასრესილ ტიპებთან ან რა შუაშია რომ გამოვედით იქიდან ან რა ვითარებაა მან და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან რომელიც და გამოვდივართ ყველანაირი ყველაფრის ევროპიდან რომლეც რამდენი 10 წლეულები მინიმუმ მივესწრაფოდით და მივდიოდით და რისი გულისთვის რომ იქ წესიერ ხალხთან ჩვენ აღარ გვინდა ჯდომა აქ ვიქნებით და რა იქ გავაკუებთ და არც გავანიავებთ და აი ესე და აბა ვინმე გითხრას რომ ეს არის იმიტომ რომ კი წარმოუდგენელი ამბავია რომ კიდე ახერხებს პროპაგანდა რაღაცნაირად გაყიდოს ეს ამბავი რომ აი ჩვენ სუვერენიტეტს ვიცავთ ჩვენ სუვერენიტეტს ვიცავთ ხო გეუბნები თუკი სადმე რა ვიცი ნორმალური ქვეყანათა ერთობა არის აღარსად აღარ მიგვეცლება არც ხალხი აღებულ ქვეყანაში ალბათ და არც გაერთიანებაში და რა ვიცი ახლა იზოლაცია სხვა რა არის სხვა რა თუ საამიროების გაერთიანება არ არის მეთქეს ხო ხა რა ვიზიტი ქონდა ხო აი ხო თუ ეს იზოლაცია არ არის არ ვიცი ახლა წარმოიდგინე უყურე ეს პერიოდი ყველაფერი რომ ახლა უკან გადავახვიოთ და 2012 წელი არის და ახლა სადაც ვიმყოფებით რა ურთიერთობაც გვაქვს შეერთებულ შტატებთან ევროკავშირთან მთლიან ორგანიზაციასთან მის ცალკეულ ქვეყნებთან ხო რა ურთიერთობა გვაქვს ევროსაბჭო რა სიტუაცია გვაქვს ევროსაბჭოში ეს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა არ არის ესეც პატარა ამბავი და ასე შემდეგ ხო და აი ეს ყველა აი რა ახლა რაც ურთიერთობა გვაქვს და რა ვითარებაც გვაქვს ეს წარმოვიდგინოთ რომ 2012 წელს
ქართული ოცნების დამფუძნებელი და ლიდერი და მამა და მარჩენალი და ეს ბიძინა ივალიშვილი გვპირდება ამას, რომ 2025 წლისთვის აი ეს სიტუაცია გვექნება. აი როგორი საარჩევნო კამპანია ექნებოდა და როგორი მხარდაჭერა ექნებოდა. ეხლა ასნაირად მისაღები გახდა, რომ აბა იმიტომ რომ აუ 2013-ში იყო თუ როდის იყო ჰილარი კლინტონის იმეილების სკანდალი რო იყო თუ რაც და მაგ დროს რაღაც მიღებულ იმეილები ერთ-ერთი იყო მოკლედ ბიძინა ივანიშვილის სახელით, მისი ხელმოწერით წერილი. რომელიც ახლა რო წაიკითხო, შეიძლება ცრემლები წამოგივიდეს, რა სწორი რამეები წერია, როგორ გვინდა დემოკრატიის გამყარება, თან კარგად დაალაგებული. რა ფიქრობ რომ რა გახსოვს ხელისუფლება რო იცვლებოდა 2012 წელში ერთ-ერთი ესეთი ძლიერი შემადგენელი ამ ნარატივის, ამ ოპოზიციური ნარატივის ის იყო, რომ ის ხელისუფლება არის მოძალადი და ახლა მე საქმეც იყო ის ექსპერტიც ყავდათ დაკავებული და გამოძიებაც ტარდებოდა და მთელი ამბები ზურაბ ჟვანიას მკვლელობის ამბავი ხო რომელიც ნუ არ დადასტურდა ხო ესეა რა ის ფედერალური საგამოძიებო ბიუროს ის ექსპერტიზა მე აქ სამხარაულის ექსპერტიც ყავდათ დაკავებულიც იყო ის კაცი და მე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამ ხო მოკლედ რისი თქმა მინდა ნიკო ხო აი იქ თუ იყო აი ეს ეჭვები ასე ვთქვა და მათ შორის ოჯახის წევრებსაც ჰქონდათ აი ზურაბ ჟვანიას ფიზიკურ მკვლელობაზე ხო აი ახლა თუ შეიძლება რამეს თქმა აი ესე იგი ზურაბ ჟვანიას აი იდეების მისი მისწრაფებების პოლიტიკური გზის მკვლელობაზე თუ შეიძლება ლაპარაკი აი ეს ხდება დღეს აი ეს 1000-ნაირად რო ატრიალებენ მის ამ გამონათქვამს მე ვარ ქართველი მაშასადამე ვარ ევროპელი ეს რომ უკვე იქცა ქირქილის დაცინვის ირონიის საფუძვლად ხო ატრიალებენ ამას ეს პროპაგანდა რა არანაირი მაშასადამე და თავიდან აი ერთ-ერთ სუფრაზე მოვისმინე და არანაირი მაშასადამე და ეს მიქნა იმიტომ რომ ახლა ეს მასიურად ამბობენ ამას მასობრივად უკვე ხო და აი ეს რაც გუში ხდებოდა ეს ქალბატონი წულუკიანი და ეს მიქანაძე და ეს ამ იმაში ევროპის საპარლამენტო ასამბლეაში რო იყო აი ეს რა პირობებით წაგვიყენეს როგორც ეს დათქმით რო ქონდათ ეს ამათი სტატუსი და ჩვენი დელეგაცია ჩვენი თუ წყვეთ ანუ იმას რო გარიცხვას რო გიპირებენ და შენ რო დაასწრებ და რაღაც მაგმა ვერ დაასწრეს და ეს გააკეთეს ხო აი ეს არის თუ შეიძლება აი ზურაბ ჟვანიას აი ეს ნამდვილი ამ იდეების და პოლიტიკოსი სხვა რა არის პოლიტიკოსი არის იდეები ხო საით უნდა წავიდეს ქვეყანა რა ღირებულებებით უნდა ატაროს საზოგადოება და მიიყვანოს რა ღირებულებებამდე მიიყვანოს ხო აი იმის მკვლელობა არის ესა ხო ეს ბევრად უფრო ის არის მძიმე დანაშაული თან ეს უფრო დადასტურებადია მე მგონი კიდე იმიტომ რომ ეს თვალსაჩინო არის ხო ხო თვალსაჩინოა აი ახლაც რომ ხო არჩევნების წინ ხო იყო ესე რომ ღირსებით ევროპისკენ და დღემდე იძახიან რომ ევროპისკენ მივდივარ და ევროპაში მივდივარ და ის რანაირად დროშა უკნიდან ის ღირსების ორდენს რო გადასცემ და ორი ფოტო იყო დღეს ვნახე თავიდან სალომე რო გადასცა ჟურნალისტებს და შემდეგ ამან პოლიციელებს და იქ უკან საქართველოს და ევროკავშირის დროშა და აქ აღარ არის ევროკავშირის დროშა იმიტომ რომ ჩვენს არჩიეთ სუვერენიტეტი იმიტომ რომ ევროკავშირი გვიშლიდა სუვერენიტეტში ხელს და როგორც სხვადასხვა ოცნების ხალხი ამბობს ხოლმე რომ პუტინსაც კი არ უკადრია ის რაც ამათ იკადრეს რომელიც უბრალოდ იმაზე მეტყველებს რომ არაფერი არ იცი ადამიანმა საერთოდ და ხო ნიკო შეიძლება ახლა უკვე გაправების დიდ მასტერ კლასი ჩავატარო აი ეს როგორც ის არის ეიფელის კოშკი თუ არ მოგწეს რომელი მწერალი იყო ის თვითონ ისეთ ადგილზე უნდა რემარკი იყო მე მგონი თუ არა რემარკს რა უნდა და პარიზში ვიღაცა იყო ხო და ვერ ვიხსენებ და არ გვინდა დასახელება ის ვთქვათ რომ თვითონ ეიფელის კოშკზე უნდა დალიო ეს ხავა რომ ეიფელის კოშკმა არ ეს პეიზაჟმა არ გაგიფუჭოს ხასიათი და უკვე ევროკავშირშია ამის თქმა მინდა და დროშა არ ჩანს როგორც ის არის ისეთი გაправება გამოვიდა სხვა თემებზე ლაპარაკი აღარც მინდა და ის წავიკითხო იცი რა ხო რა ვიცი ნიკო ესე იგი მოკლედ ეგეთი ამბები არის რომ აი ხო და ნუ არანაირი სუვერენიტეტი ახლა აი რა ვიცი აბა ის უსინათლოს ის ცოლი გარდაეცვალაო და არ უთხრათ ვერ გაიგებსო და ახლა იზოლაციაში ვექცევით და ყველა მეგობარი ვინც იყო ყველასთან ურთიერთობა გვიფუჭდება და ეს მტრები კი გვაქებენ და უხარიათ და მაგრამ ეგ სამაგიეროდ ისა იმისგან დავიცავით თავი არ ვიცი რისგან ხო და აი ახლა ღირსების ორდენები როგორი ამბავი არის გუშინ ჩეხეთმა ჩვენ სამართალდამცავ იმას სამართალდამცავებს სანქციები დაუწესა და ჩვენთან ღირსების ორდენებს გადასცემენ ხო და
ღირსება შეიძლება არ გქონდეს ნიკო, მაგრამ ღირსების ორდენი უნდა გქონდეს. ალბათ ყველას როგორ უხარია, როცა ყაველაშვილი აძლევს ორდენს და ამაყობენ რომ აი ხო და თან რა არის, იცი? აი უყურე ხო ახლა რაც არ უნდა თქვან რომ აი მეოთხე რევოლუციას და არაფერი რევოლუცია არ ყოფილა და არც პირველი, არც მეორე, არც მესამე, ვინც აყავთ ახლა დაკავებული ეს ინდისის პატიმრები, ხო, ესე არც ერთს არ აქვს გადატრიალების მუხლი და ასე შემდეგ და ამ გადატრიალებას და რევოლუციას და მაიდანის მოწყობას უნდა ყავდეს ლიდერები, რაღაც ტექნიკური შესრულება და ასე შემდეგ. აი ეგეც კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რომ ეს ყველაფერი საიდან დაიწყო და რატო ხდება? დაიწყო ირაკლი კობახიძის განცხადებიდან, მანამდე იყო აქციები, მანამდე ჩატარდა არჩევნები, რომელსაც ბევრი აპროტესტებდა, მაგრამ თუ ვინმე იმ აქციაზეც დადიოდა და მე აქციაზეც უვლია, სადა დედამიწა, ის იყო რაც უნიათო უგერგელო აქციები, რომელიც ბოლოსკენ იყო წასული, ეს არის, ჩემი მოსაზრება, მაგრამ არის ფაქტი. და შემდეგ გამოვიდა ირაკლი კობახიძე თქვა რომ ჩვენო ევროკავშირიო შევაჩერეთო დროებით და იმ დღიდან იმ საღამოდან აგორდა აქციების ახალი ტალღა რომლის დროსაც ყოველ ნაბიჯზე ხელისუფლების წარმომადგენლები მიდიოდნენ გამწვავებაზე, კიდევ უფრო პოლარიზაციაზე, კიდევ უფრო დაძაბვაზე, ჩაჭერაზე, ესეთ პირდაპირ დარტყმაზე, თავიდან წყლის მისხმაზე, მერე გარეთ გამოსული ხალხის ცემაზე და არც ერთი არავითარი მცდელობა, არანაირი არაფერი არ ყოფილა რომ იქნება სადმე ოდესმე რანაირად შევხვდეთ. აი ახლა ჩიჩინაძეზე რო დააყენონ ახლა სპეციალზე ისევ დაიწყება ძალადობა და უბედურება. ხა რა იანვარია ხო? ნუ თებერვალი შუაში მივიდა და კიდე არა აი ახლა რო გამოიყვანო ხო? აი ხო მივხვდი რასაც ამბობ, ანუ ვისაც აინტერესებს რომ რატო აღარ არის შეტაკებები, იმიტომ აღარ არის ჩიჩინაძეზე არ დგას სპეციალს მე როგორც ბატონმა. ხო, თვითონ პროპაგანდა ამბობს რომ იმიტომ არ დგას რომ ძალადობა არ არისო, მაგრამ ეგრე არ არის. ეს არ არის კათამი და კვერცხის პარადოქსი. იქ თუ დაუყენებ ფარებიან ტიპებს და რაღაცა ვიღაცა შეაგინებს, იქიდან ვიღაცა შეაგინებს და ბოლოში იქნება დაპირისპირება ისევ. ეხლა რაც შეეხება წინა კომენტარებს, მადლობა ყველას, ვინც დაგვიწერა. მაკაბში გვწერს, რომ აქ რა მოსატანია და ერთ-ერთ ვიდეოში ალექსანდრე სულხანიშვილის მოგონებები შეფიცულ დარაზზე ახსენეთ, ჯიმახსენა ალბათ. ხო და გამოვაგზავნილი გერმანიაში და ჩაუჯექი მადლობაო. უნდა ახსენო ხოლმე ეგეთ წიგნები. იმიტომ რომ ჩემგან მაგას რა ვიცი, მე წიგნები. შენ ისეთებს ახსენებ ხოლმე ნიკო? ტიპებს მართლა გონიათ რომ ნაცისტური მისალმება გააკეთა მასკმა, თავიდან მეგონა ხო რა ტიპები ჩვენა ვართ? ვაჰ, ძალიან ცოდვები ხართ, მაგრამ ოკეი. მისტიური მასტი ვიკითხეთ. სად იყო მისტიური მასტი? ნიკა ქავთარაძე გადაცემაში. მე გამახსენდა რო თქვა და თუ სწორად მახსოვს შულაძე იყო ეგ ხმა. აქ არის უცნაური კომენტარი ესეთი. ჯიმი, ქართველებს ერთად გულშემატკივრობთ, პრომოკოდი ჩვენზე იყოსო, სეტანტა სპორტს ჯორჯა. საბუნა მომწერა, ხო, ნუ ჩემით შევიძენ რა. დიდი მადლობა ეს გულისხმიერებისთვის და სიყვარულისთვის და რო გვიყურებთ მაგისთვისაც და ხო და ეგეთი ძვირიც არ არის ალბათ რომ შეგიძლია შეხედო რაღაცა. არა, ხო, იმიტომ რომ ისა დროც არ მაქვს, არ არის ახლა ეს ისა მე სპორტი მიყვარს, რაღაც ქართულ სპორტსმენებს გულშემატკივრობ, მაგრამ რო ვთქვა რომ აი ეს ყოველდღიური ის არის ჩემი ნაწილი, არ არის. თუ რაღაცა საყურებელი იქნება, მიეცის რამდენიმე ლარი და მე გააუქმე ისე. ხო. ნუ ბიჭებს მადლობა ყველა ვარიანტში. ალექსანდრე მაჭარაშვილი წესო სიტყვის თავისუფლების იდეაა ის რომ ვიღაცას აძლევნებას გაწყენინოსო არანაირად. თქვენ საუბრობთ რომ ამის უფლება არ უნდა გქონდეს ადამიანს, მაგრამ სიტყვის თავისუფლება გინდათ. არა. ჯერთ არ ვლაპარაკობთ რომ უფლება არ უნდა გქონდეს, მეორე არ გაძლევ უფლებას რომ მაწყენინო, ანუ რომ მაწყენინო მეწყინება გამიტყდება. ხო, იცი რა არის ახლა გამოხატვის თავისუფლების ამბავში ახლა ჩვენ გვაქვს მოთმინების ძალიან მაღალი ისა, რა ვიცი, დონე ზღვარი ხო, ახლა ჩვენს მასალებზე, ჩვენს წერილ სტატიებზე, ან ვიდეოებზე ეს რეებსაც გვიწერენ ხო, ახლა ამას არ გვიქვავთ ჩვენ რომ არ მოგწონს, მაგრამ ხო, ნუ კაცია და ის, მაგრამ ეს სხვა ამბავი არის, ახლა ეს დვალებში რო გიყურებს და რაღაც გაგინებს ან რაღაცა, ხო? არა, კიდე სხვა არის, თვითონ იდეურად არის ეს რაღაცა რომ მოკლედ თუ თქვენ საუბრობთ რომ წენინების უფლება არ უნდა გქონდეს ადამიანსო და თან სიტყვის თავისუფლება გინდა და ესო რაღაცა შეუთავსებელია, მაგას არ ვამბობ, უფლება არ გქონდეს ნიშნავს რომ კანონით უნდა იყოს აკრძალული, რომელიც კანონი რაღაც შემთხვევებში ზღუდავს სიტყვის თავისუფლებას, მაგრამ მაგასაც არ ვამბობ. შეიძლება ვიღაცა ქუჩაში მოდის და რას გავხარ, ეს ემოცირება და მართალიც კი ამარა, უთხრა რომ გაჩერდი რა, ანუ არ არის წინა გადაცემის ის არის. დედამ ყავს სვანი და ენათმეცნიერების დოქტორია ჯორჯენ პაუერ. ხა წინაზე რომ თქვით რომ სვანებზე რომ სტერეოტიპია შეიძლება არ იყოს თქვა სწორი მეთქი.
მე ფიზიკის დოქტორი ვარ და ჩემს ძმა მედიცინის და ვინც სვანებს ეკაიფებით ჯოდასს. არა. ჩვენ არ ვიკაიფია კაცო, ჩვენ მაგათ მხარეს ვიყავით თავიდანვე. Just Bleed წერს რომ UFC-ის ანალიტიკა არ არის ჯიმის ძლიერი მხარე ცალსახათო. მე რავით ახლა ის ანალიტიკა? MMA-ის. ხო არა, ხო მე ხო არა, მე ისევ არა. აი მაყურებელი ვარ და თან მარტო ამ ქართველების ხუბებს უყურებთ. მე ხო არ მithქვამს რომ ისა ვარ სპეციალისტი ვარ და რაღაც. მაგრამ როგორც მაყურებელი და გულშემატკივი ვარ, რაღაც ჩემი აზრი მაქვს და იმაში. ხო. გორგილას სტუმრობაზეო ფუჭედლი წერს, ჩემო შუმა კაც შეხედა თქვა, ვადე ესენი ტყუპები არიანო. რაც ჩემს კომპლიმენტია, იმიტომ რომ რამდენი წელი არ უფროსი გორგილაძეზე ბევრად. ბევრი წლის. Okay. მე მგონი ეგავართ რა. იმ ყველას მოეწონა რომ წაიკითხე ისე. 14 წლის ამბები. ხო და მაინც ესეთი სენსაცია მოხდა იქ ბელარუსში არჩევნებში ნიკო 90-ზე მეტი პროცენტი მიიღო ლუკაშენკამ. ეგავართ შემდეგ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით რაღაცა არა მაქვს იმედი, მაგრამ რაც იქნება იმ დროისთვის იმაზე ველაპარაკებთ. ანუ რის იმედი აღარ მაქვს, იქნება და რაღაცა ცოტა მაინც მოგვეცეს საშუალება რომ ლაით თემებზე გადავიდეთ, მაგრამ მაგას ვალაგებდი აზრში და შუაში რომ მივედი მივხვდი რომ შანსი არ არის მაგისი, ამიტომ შევეშვი, მაგრამ მე ჩემი შვილი მეჩხობებოდა ხოლმე ადრე რომ აზრს ვიწყებ და არ ვამთავრებ არასდროს რომ წვეთ შუაში და მგონია რომ მოვრჩი არა და ხო, იმიტომ რომ უცბად შუაში რომ მიხედი, მე კიდე რაღაც არგუმენტები მოვიდა, ცოტა გვერდზე წავედით, მე კიდე იქ ერთი ტოტი გამოიზარდა, ყლორტი მიხედი ყველა ტყუილ არ მოუციათ საბა შენთვის, ეგრევე ხედავ ყველაფერს. მოკლედ, მადლობა, ილო ყავდა დღეს, ილო არ გვიხსენებია, თავიდან არ გვითქვამს ვინ არის კამერის უკან და შემდეგ ხუთშაბათამდე. ილო ორი ილო ყავს ჩვენ. რომელი ილო? ილო პირველი თუ ილო მეორე? პატარა ილო. თანაც დიდი.